ჩვენ ვისაუბრებთ ნაციონალიზმზე და ნაციონალიზმის ჩამოყალიბებაზე საქართველოში, რომელიც იყო და არის რუსეთის იმპერიის და საბჭოთა კავშირის პერიოდთან დაკავშირებული ძალიან მჭიდროდ. Როგორც მეტწილად სხვა პოსტსაბჭოთა სახელმწიფოებში, ძერის ფორმირების და სახელმწიფოებრიობის მშენებლობის პროცესზე დიდი გავლენა ეკონია საბჭოთა რეჟიმის პერიოდმა და საბჭოთა რეჟიმის გამოცდილებამ. Ეს საბჭოთა რეჟიმის გამოცდილება გავდა, როგორც ერთ-ერთი ავტორი აღწერს, ერთ კომუნალურ ბინაში ცხოვრების გამოცდილებას დამოუკიდებელი ოთახებით, რომლის მობინადრეებს ბინის მეპატრონესთან განსხვავებული ურთიერთობა ჰქონდათ. Საბჭოთა კავშირში, რომელიც იყო იმპერია, არსებობდა საბჭოთა იდენტობა, რომელიც არ იყოფილა ეროვნება, რაც საბჭოთა მულტიეროვნული ხალხის აღმნიშვნელი იყო. Მაგრამ ზოგიერთ რესპუბლიკაში და ეთნოსში, მათ შორის საქართველოში, ასევე არსებობდა საკმაოდ ძლიერი ნაციონალური იდენტობა. ამ ქვეყნებში ნაციონალიზმების მოდელები განსხვავდებოდა იმის მიხედვით, თუ როგორი იყო სახელმწიფო და შიდა მოწყობა, ისტორია, ეთნიკური შემადგენლობა, ცენტრთან ურთიერთობების ბუნება და სხვა გარემოებები. საბჭოთა კავშირში ნაციონალური მიკუთვნებულობა დიდ როლს თამაშობდა და ერების, ეთნოსების გარკვეულ იერარქიებს ქმნიდა. განვითარების თვალსაზრისით ყველა არ იყო თანასწორი, ზოგი მიიჩნეოდა ჩამორჩენილად, ზოგი კი ცივილიზებულად. და ეს მემკვიდრეობა განსაზღვრავს კიდევაც მეტწილად ქართული ნაციონალიზმის სპეციფიკას დღესაც. ქართული ნაციონალური იდენტობის აგებისას მთავარი განსაზღვრელი ფაქტორები ენა, კულტურა, რელიგია იყო და დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების შემდეგაც ქართული ნაციონალური იდენტობის ამგვარი გაგება არის კვლავ ძლიერი. ქართველობა პოსტსაბჭოთა საქართველოში ხშირად ვიწროდ არის გაგებული და ის ეთნიკურად ქართველს და მართლმადიდებელს მოიაზრებს. Ქართულ ნაციონალიზმს კვლევრები აღწერენ შესაბამისად როგორც ეთნორელიგიურს, რომელიც არადომინანტური ეთნიკური რელიგიური ჯგუფების ექსკლუზიას ეყრდნობა და შესაბამისად ის ნაკლებად არის სამოქალაქო ტიპის. ნაციონალიზმის კვლევრები ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ეტაპზე სამოქალაქო სახელმწიფოს მშენებლობის გარკვეული მცდელობები შეინიშნებოდა, ერის ესენციალისტური გაგება ბოლომდე მოდერნისტულმა მაინც ვერ ჩაანაცვლა. Ანუ არგუმენტები, რომელიც ეთნიკურ იდენტობას მიემართება, კვლავ პრიმორდიალურია, რაც გულისხმობს იმას, რომ ერი არსებობს მაინც ძლავრი რწმენა იმისა, რომ ერი არის უძველესი, უწყვეტი ორგანული ბუნებრივი ერთობა, რომელიც ყოველთვის არსებობდა. Რომ ერის წევრობა არის ერთგვარი ბედის წერა და არა არჩევანი. Ეს ხედვა და რწმენა მკაფიოდ უპირისპირდება კონსტრუქტივისტულ ხედვას, რომლის მიხედვითაც ერები თანამედროვე წარმონაქმნია და არა ბუნებრივი და უწყვეტი ერთობა. სწორედ 1980-90-იან წლებში დაწერილი მნიშვნელოვანი ნაშრომები ნაციონალიზმის კვლევებში, სწორედ ეს არგუმენტი იყო ამ ნაშრომებში მთავარი, რომ თანამედროვე წარმონაქმნია ერი და შექმნილია ადამიანების მიერ. სწორედ ამ თანამედროვე მიდგომის ნაციონალისტურ იდენტობასთან მიმართებით ზოგი მკვლევარი მას უწოდებს დროებით მდგრადობადაც განსაზღვრავს. ანუ ისეთი სახის გაზიარებული იდენტობად, რომელიც მაგალითად ქართველს აქცევს ერის წევრად. თუმცა ეს მდგრადობა არის დროებითი, ვინაიდან ერის წევრთა საერთო მახასიათებლები იცვლება და ნაციონალური იდენტობის რაობის დადგენის პროცესი მუდმივი კამათის და დავის საგანია. ან დავა იმის შესახებ, თუ ვინ არის ნამდვილი ქართველი, რა არის ნამდვილი ქართველობა, რა არის ის გაზიარებული იდენტობა, რაც აქცევს მას ქართულად. შესაბამისად, ერი წარმოადგენს დაპირისპირების ველს, სადაც კამათი მიმდინარეობს იმაზე, თუ რა აყალიბებს კონკრეტულად ერს ერა. აქედან გამომდინარე, პრიმორდიალურ ხედვას ემოციური დიდი დატვირთვა აქვს და ერთთან ამგვარ მიკუთვნებულობას აღწერს საკმაოდ ემოციურად. მას ახლავს ისეთი ემოციები, როგორც არის სიყვარულის, სიამაყის, ერის წევრებს შორის გაზიარებული მიკუთვნებულობის, მაგრამ ასევე მტრობის, შიშის, შფოთის, სიბრაზის მათ მიმართ, ვინც ამ ერის საზღვრებს მიღმა. შესაბამისად, არამხოლოდ დადებითი, არამედ უარყოფითი გრძნობები და ემოციები ჭარბობს ნაციონალიზმში. სამწუხაროდ ნაციონალიზმი იყო და ის მთავარი ფაქტორი, რის გამოც საქართველო ერთი მხრივ გაერთიანდა, მაგრამ გაიხლიჩა კიდევაც და ძლიერმა ნაციონალიზმმა და სუსტმა სახელმწიფომ 90-იან წლებში საქართველოში ბევრი სისხლიანი კონფლიქტი და სამოქალაქო ომიც გამოიწვია. 90-იან წლებში ქართულმა ნაციონალიზმმა ნამდვილად მიიღო აგრესიული სახე. თუმცა
სხვადასხვა პერიოდში როგორც ნაციონალიზმის კვლევრები აღნიშნავენ, ქართულ ნაციონალიზმს ჰქონდა მრავალგვარი წახნაგი და ისტორიულ პერსპექტივაში არ იყო განსაკუთრებით ანტიმოდერნისტულიო. Თუმცა არალიბერალური და რადიკალური ნამდვილად იყო 90-იან წლებში. Მაგრამ მისი ინტენსივობა პოლიტიკური და ეკონომიკური გარემოებებიდან გამომდინარე იცვლებოდა. Ამიტომ გვირჩევენ, რომ ქართული ნაციონალიზმის აღწერისას შეფასებები მისი არაცვალებადი, მისი უფრო მეტად ცვალებადი ბუნების გათვალისწინებით გავაკეთოთ შეფასება და არა მხოლოდ 90-იან წლებზე კონცენტრირებით. Ვინაიდან კავკასიის ერების ისტორია და საქართველოს ისტორია არ არის მხოლოდ კონფლიქტების ისტორია, მას აქვს ინდივიდუალური თავისებურებები, მათ შორის არის ასევე ინტერეთნიკური თანამშრომლობის და თანაცხოვრების ტრადიციაც და სხვა ერებთან, სხვა ხალხებთან ერთად განვითარების ისტორიაც არის საქართველოს ისტორია და არა მხოლოდ კონფლიქტების ისტორია. Და როგორც ავტორები აღნიშნავენ, ქართულ ნაციონალიზმს მხოლოდ ბოლო 2000 წლეულით და ეთნიკური კონფლიქტებით ვერ განსაზღვრავთ. Ზოგადად რომ შევაჯამო, ეს ძალიან დიდ დებატს და კამათს იწვევს ყოველთვის ისტორიაზე და ნაციონალიზმის განვითარებაზე და ეტაპებზე მსჯელობა, ვინაიდან ისტორიაც თვითონ არ არის მყარი. Არიან ისტორიკოსები, რომლებიც სხვა კითხვებს აქვთ ეჭვები და გავრცელებულ შეხედულებებს არ ყვენ კიდევაც და ერთგვარად ისტორიაც არის ერთგვარი სუბვერსიული მეცნიერება. Ჩვენ დღევანდელ პანელში, პანელის მსვლელობისას შევეხებით ნაციონალიზმის ჩამოყალიბების განვითარების ამბავს საქართველოში, რომელიც არ იყო მარტივი, ეს იყო საკმაოდ კომპლექსური. Და დღევანდელი პანელის თემაც არის ქართული ნაციონალიზმი დღეს, როგორ მივედით აქამდე. ფორმის პირველ ნაწილს დავუთმოთ მსვლელობას და იმის შესახებ, რომ თუ რა ეტაპები გაერო ქართულმა ნაციონალიზმმა და გავცემთ ბეცდებით, რომ გავცემთ პასუხი კითხვებს, როგორია და როგორი იყო ქართული ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბების ეტაპები სხვადასხვა დროს, როგორც მე-19 საუკუნეში, ასევე საბჭოთა პერიოდში და პოსტსაბჭოთა პერიოდში, ინარჩუნებს თუ არა ქართული ნაციონალური იდენტობა კვლავ მყარ კავშირებს საბჭოთა პერიოდის ნაციონალიზმის ნიშანთვისებებთან და არსებობს თუ არა გარკვეული მოდერნიზაციის და სამოქალაქო ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბების ნიშნები. Ახლა კი სიტყვას გადავცემ ქეთევან კაგიტელაშვილს, რომელიც წარმოადგენს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. Ქართული ნაციონალიზმის ეტაპები საკმაოდ განსხვავებულად ჩანს სხვადასხვა პერიოდში იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რომელშიც მისი ჩამოყალიბება მიმდინარეობდა. Მე დღეს ვისაუბრებ, უფრო მეტად აქცენტს გავაკეთებ პირველ ეტაპზე, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარს ეხება, მე-20 საუკუნის დასაწყის, ასევე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ჩამოყალიბების პერიოდამდე. Და წარმოგიდგენთ აი ამ ასე ვთქვით ჩემს ხედვას იმასთან დაკავშირებით, რომ მთავარი ვარაუდი, რასაც შემოგთავაზებ, ის არის, რომ ქართული ნაციონალიზმის ხასიათი პირვანდელ ეტაპზე უფრო მეტად ინკლუზიური იყო, განსხვავებით იმ ექსკლუზიური მახასიათებლებისაგან, რომელიც მან შეიძინა პოსტსაბჭოთა პერიოდში, რასაც უკვე ისაუბრეთ თქვენ და სხვა მოხსენებლებიც ალბათ ამაზე გააკეთებენ აქცენტს. Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ეროვნული, იგივე ნაციონალური იდენტობის აქტუალიზაცია მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში იმპერიულ სივრცეებში აქტუალური პროცესი იყო. ეს იყო ეროვნული, რელიგიური, ეთნიკური იდენტობების განსაზღვრა, რაც წინ წამოიწია ამ პერიოდულ იმპერიების ფარგლებში. საქართველოს ზუსტად რუსეთის იმპერიის შემავალი აი ამ ეტაპს გადის და ხშირად ისმის ხოლმე კითხვა, რომ როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ ქართულ ერზე მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან, მაშინ როდესაც ასეთი მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს საქართველოს. ამიტომ ალბათ საჭიროა იმის აღნიშნა, რომ როდესაც მე და ჩვენ როგორც მე ხვდები აქ საუბრობთ ერზე, ნაციაზე და ნაციონალიზმზე, აქ იგულისხმება ნაციონალიზმის და ერების მოდერნისტული თეორია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ნაცია ეს არის კონსტრუირებული ფენომენი, ერთობა, რომელიც წარმოსახულია მისი წევრებისა და ლიდერების მიერ, როგორც აღნიშნავს
Benedict Andersoni. Da, mă scuzați, am gândit să vorbesc cu Arnobi, romlis tânăhmadet, nației construirea mohtamet, cultural resurses, cam o genepit, și e cna concepția eris șesahe, istu, ra aris eseri, reorganizați vorba misi parglebi, vin moia zrba mișignita, vin ceva mis parglebs garet. Metisit hadis, atis meșem izleșe, mactauzat, fragment ebi, im text ebi dan romelic, cum ne vedem, ce comete sau cum smeu renahevar și cartul presași, da, asta haos dalian. Zalian argat im chas tu tânde ta rogor mohta este cat descripțiul legat texte bis chanat sleba conceptualuri texte bit magal te tu atas chas samotzals ciscași iro aseti texte ram kutaișim halchi copie boda schvada schvat ome bad aki un imerle bi megrelni gurulni abxazni ახალციხის ახალციხის სომეხნი და ქუთაისის მცხოვრები ურიანი, ესენი ყველანი ერთჩეოდნენ სახით ჩაცმულობით ლაპარაკით, აქ ჩვენ ხედავთ, რომ ერის გააზრება არ არის მკაფიო იდეა იმის შესახებ, თუ რა განასხვავებს ეროვნულობის ნიშნით ამ ხალხს. Ეს არის უბრალოდ მაცხოვრებლები, რომელიც ერთ კონკრეტულ სივრცეში იყრიან თავს და განსხვავდებიან რაღაცა კონკრეტული კულტურული მახასიათებლებით. Ram შეუწყო ხელი 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან რუსეთის იმპერიაში შემავალ ქართულ გუბერნიებში ეროვნული იდენტობის საკითხის წინ წამოდევას. Ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ხაზგასმა იმისათვის, რომ მე შედარება მოვახდინოთ იმ კონტექსტთან, რომელიც პოსტსაბჭოთა პერიოდში ჰქონდა და რომლის ფარგლებშიც ქართველი ერის ახალი იდეა ჩამოყალიბდა. Პირველი ხელშემწყობი ფაქტორი ეს იყო ერთიანი ადმინისტრაციული და ეკონომიკური სივრცის ჩამოყალიბება რუსეთის იმპერიის ფარგლებში. Მეორე ფაქტორი ეს არის საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურის განვითარება, გზები, რკინი გზა და ასე შემდეგ. Ასევე სოციალური და ეკონომიკური პროცესები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ბიძგი აღმოჩნდა იმ კითხვის დასასმელად, ვინ ვართ ჩვენ ქართველები და ვინ არიან სხვები და რა ნიშნით, რა მარკერებით უნდა გაიმიჯნოს ეს ერთობები და ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში არის ბატონყმობის გაოქმება, შემდეგ მიგრაცია ქალაქში, ანუ სოციალური სტრუქტურის შეცვლა და იმ ადამიანების ერთ სივრცეში თავმოყრა, ინტენსიური ინტერაქცია იმ ადამიანებს შორის, რომლებიც უკვე ამჩნევენ განსხვავებულობას ერთმანეთ შორის. Და ასევე განსაკუთრებით ყურადღებია ფაქტობრივად ერთი მთავარი ინსტრუმენტი, ეს არის ინტელექტუალური ელიტის ფორმირება, არა არისტოკრატიული, არამედ ინტელექტუალური ელიტის ფორმირება და ბეჭდური მედიის გაჩენა. Რატომ ვამახვილებ ყურადღებას ინტელექტუალებზე? Იმიტომ რომ მე დღესაც ვისაუბრებ, ეს არის დისკურსი, რომელიც შეიქმნა ინტელექტუალურ სივრცეში და არაპოპულარულში, რომელიც საგრძნობლად განსხვავდებოდა აი ამ ინტელექტუალური დისკურსისაგან. Ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ პერიოდში შეიქმნა ქართველი ერის იდეა, რაც სულ არ ნიშნავს იმას, რომ ის აბსოლუტურად გაზიარებული იყო იმ პერიოდში მცხოვრები ყველა ინდივიდის მიერ, რომელიც ლაპარაკობდა ქართულად, რომელიც იყო მართლმადიდებელი ქრისტიანი, იყო მუსლიმი, იყო თუ სხვა, კათოლიკე თუ სხვა. Ხო, მთავარი კითხვები რაც დაისვა და რომელზეც პასუხის ძიებას ცდილობდა აი ეს ინტელექტუალური სივრცე, ეს იყო: ვინ ვართ ჩვენ ქართველები, ვინ არიან სხვები, რა არის იდენტობის განსაზღვრული მთავარი კომპონენტები, ანუ მარკერები. Და შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტი როლი აი ამ პროცესში ითამაშა რელიგიის მნიშვნელობის გააზრება. როგორ უნდა დავინახოთ აღმსარებლობა, რელიგია, როგორც ნაციონალური იდენტობის განსაზღვრული კომპონენტი, რამდენად მნიშვნელოვანია ის და მეორე მხრივ, რამდენად მნიშვნელოვანია საზიარო ისტორიული და კულტურული გამოცდილება ნაციონალური სოლიდარობის ჩამოყალიბებისათვის. აი ეს არის ეს ორი საკითხი, რომელიც განსაკუთრებული ყურადღების ასე ვთქვათ, მთავარი აქცენტი კეთდებოდა აი ამ მიმართულებით მსჯელობაზე.
რაც განსაკუთრებით საყურადღებოდა, მე ვფიქრობ, კარგ საფუძველს მოგცემს მე შევადაროთ ეს პოსტსაბჭოთა რეალობას, ეს არის რელიგიის როლის დანახვა ნაციონალური იდენტობის განსაზღვრისათვის. 1960-იანი წლებიდან რელიგია სულ უფრო მეტად განიხილებოდა როგორც სინდისის თავისუფლების საკითხი და ამაზე რომელიც ამავე დროს მიიჩნეოდა როგორც ხელშეუხებელი და ეს იდეა თანდათან გაზიარებული გახდა ქართულ ინტელექტუალთა შორის, რომ ქართველების განსხვავებული აღმსარებლობა ეთნიკურად ქართველების არ წარმოადგენს დაბრკოლებას მათი ნაციონალური ერთიანობისათვის. ამის შესახებ ბევრი ავტორი საუბრობს და ეს მსჯელობა, რა თქმა უნდა, არ მიმდინარეობდა მხოლოდ თეორიულ კონცეპტუალურ ჩარჩოებში. Актуализация ამ საკითხის განსაზღვრა იმან, რომ სწორედ ამ პერიოდში 60-იანი წლების ბოლოს ოსმალეთის იმპერიის ფარგლებიდან რუსეთის იმპერიაში, იმპერიის ფარგლებში გადმოდის სამუსულმანო საქართველო, როგორც უწოდებდნენ, და აი ამ მუსლიმი ქართველების იდენტობის, მათი ნაციონალური მიკუთვნების საკითხი ძალიან აქტუალურად დადგა, ძალიან მწვავედ ამავე დროს ყოფით ცხოვრებაში. Da, მეორე ამავე დროს, რაც ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ ამ პერიოდში, ასევე დადგა საკითხი იმასთან დაკავშირებით, შეიძლება კი ეთნიკური წარმოშობა, ანუ ეთნიკური მიკუთვნებობა იყოს განსაზღვრული ფაქტორი ნაციონალური იდენტობისათვის. აი ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია, რომელიც ამ პერიოდში იჩენს თავს. Მე მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ფრაგმენტი იმ პერიოდის ტექსტებიდან, სადაც საუბარია იმაზე, რომ რელიგია ეს არის, არ არის ეროვნულობის განსაზღვრული ფაქტორი. ჩვენ ვიცით, რომ მთელი შუა საუკუნეების მანძილზე და ეს არის, ასე ვთქვათ, სტანდარტი შუა საუკუნეების იდენტობის განსაზღვრული, რელიგია არის გადამწყვეტი, რაც საზღვრავს ჯგუფისადმი მიკუთვნებულობის საკითხს. Სწორედ აი ეს საკითხი გადაიხედა მე-19 საუკუნის ბოლოს, იმგვარად, რომელიც ჩამოყალიბებულია ილია ჭავჭავაძის ცნობილ ფრაზაში, რომ ყოველიერი თავის ისტორიით სულდგმულობს, იგია საგანძე, სადაც ერიპოულობს თავის ვინაობას, ანუ იდენტობას, და არც ერთობა ენისა, არც ერთობა სარწმუნოების და გვარტომობისა ისე არ შეამშვალებს ხოლმე ადამიანს ერთმანეთთან, როგორც ერთობა ისტორიისა. ამ ციტატაში ძალიან კაფიოდ ჩანს, რომ გადამწყვეტი როლი ეროვნული კონსოლიდაციისათვის არ არის სარწმუნოება, არც გვარტომობა, ანუ წარმომავლობა, არამედ ეს არის საერთო წარსული, საზიარო წარსული, სადაც შეიძლება ჩამოყალიბდეს ნაცია, ერი. Да, ამ საკითხი მუდმივად იდგა დღის წესრიგში 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის 10-იან წლების ჩათვლით. Და ბევრი წერდა იმის შესახებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართველი ერი მეტად აჭრელებულია სარწმუნოებრივად, და შეიძლება ასეთ განსხვავებულობას დიდი უარყოფითი მხარეების ჰქონდოდა მე-20 საუკუნემდე, მაგრამ ახლა სარწმუნოებრივ სიჭრელეს აღარ შეუძლია დისონანსის შეტანა ერის აღორძინების საქმეში. Სარწმუნოების განურჩევლად ყველა ქართველის ერთ კალაპოტში მოწყდება იქნება ის საძირკველი, რომელზედაც აშენდება ძლიერი და კულტურული საქართველო, ამას წერდა გაზეთი ჩვენი ქვეყანა 1917 წელში. უბრალოდ კონტრასტისთვის შეიძლება საინტერესო იყოს 1990-2000 წლების პერიოდზე. Კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხი და ხაზი იკვეთება და ეს უკვე მიმართულია არა ქართველი მუსლიმების იდენტობის განსაზღვრას, არამედ ქართველი ებრაელების განსაზღვრის თვალსაზრისით. თქვენ მოგახსენებათ, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, სამი ჯგუფი იყო, რომლის იდენტობის საკითხი წინ წამოიწია ამ პერიოდში. ეს არის ქართველი მუსლიმები, ქართველი ებრაელები, რომელთაც იმ დროს უმეტესად როგორც ურიებს ისე მოიხსენიებდნენ, და სწორედ ამ დროს გაჩნდა ეს ცნება ქართველი ებრაელი და სომხური თემის იდენტობის განსაზღვრა, ქართული ეროვნული იდენტობის ჩამოყალიბების
paraleluri procesi iho. Faktobrovat ez ertim tlianoba. Kartol ebraelebs rat sheheba, garda imisa rats gitkharit rom ais uria romats zalyan negativuri konotatsia sheidzina me 19 saukonis bolos daikhunzla zalyan negativuri მნიშვნელობით და გაიგივდა ფაქტობრივად და ეს ვაჭართან ეს ადამიანთან რომელსაც ფულთან აქვს საქმე ჩარს წურბელა ურია იყო ეს ძალიან გავრცელებული სტერიოტიპი და ამასთან ემატებოდა სისხლის შარის ინციდენტები ძანოცულწმენა იმის რომ ებრაელები ქრისტიანი ბავშვების სისხლს იყენებენ რიტუალური მნიშვნელობით. აი ამას დაუპირისპირდა ზუსტად ინტელექტუალური დისკურსი და ძალიან საინტერესოდ ეს გამოიხატა იმაში, რომ გაჩნდა ახალი კონცეფცია, ეს არის ისრაელობა, რაც გულისხმობს არა ეროვნულ იდენტობას, არამედ ყურადღებას ამახვილებს იდენტობის რელიგიურ განზომილებაზე. და მიუხედავად იმისა, რომ ამ დროს უკვე გაჩნდა თითქოს წინაპირობა იმისათვის, რომ ეთნიკური ან ტომობრივი, როგორც იწოდებოდა, განსხვავებულობა არ შეადგენს დაბრკოლ, არ წარმოადგენს დაბრკოლებას ეროვნული იდენტობის განსაზღვრისათვის, მაინც მოხდა ისე, რომ ქართველი ებრაელები, რადგან მათი კულტურული სიახლოვე ქართულ ეთნიკურ ჯგუფთან ძალიან თვალსაჩინო იყო, ერთგვარად მოექცა ქართული ეროვნულობის ფარგლებში, როგორც რელიგიური ჯგუფი, არა როგორც ეთნიკური ჯგუფი. ანუ ამ ჯგუფის გააზრება ხდებოდა თანდათან, ისევ ხას უსვამ, რომ მე აქ ვსაუბრობ ინტელექტუალურ შრეზე და არა იმყოფით რეალობაზე, რომელიც არსებობდა, ანუ არა თვითაქმაზე თავად ებრაელებისა და ქართველთა უმრავლესობისა, არამედ იმ კონცეფციაზე, რომელიც შეიქმნა ქართველი ისრაელის სახით. რაც გულისხმობს იმას, რომ ქართველი ისრაელები, ეს არიან მოსეს რჯულის ქართველები, ისე როგორც ქართველი მუსლიმები, და ისინი ისეთივე სრულუფლებიანი ნაწილი არიან ქართველი ერის, როგორც სხვა ქართველი კათოლიკები და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ აქ მაინც ნიველირებული იყო ეთნიკური განსხვავებულობა ებრაელებსა და ქართველებს შორის, საინტერესო ჩემი აზრით ხედვა არის და იმ კუთხით, რომ ეს კონცეფცია, ეროვნული იდენტობის კონცეფცია იმ პერიოდში, მოდერნის პერიოდში შექმნილი, მაინც უფრო გახსნილი იყო მრავალფეროვნებისათვის, უფრო ინკლუზიური იყო, ვიდრე ექსკლუზიური. ანუ უფრო მეტად მოცვაზე იყო ორიენტირებული, ვიდრე განდევნაზე განსხვავებულობის. და არ ცდილობდა ისეთი მარკერების ხაზგასმას, წინწამოწევას, რომლებიც მრავალფეროვნების შესაძლებლობას შეზღუდავდა ქართველი ერის ფარგლებში. ძალიან საინტერესო ხედვა აქვს ასე გრიგოლ ვოლსკის, რომელმაც პირველი იყო, რომელმაც ქართველი ებრაელები, ანუ ჩვენებური ურიები, როგორც აღნიშნავს, და შემდეგ მათ ქართველ ებრაელებად მოიხსენიებს, გაუთანაბრა ქართველ მუსლიმებს. და ამის შემდეგ უკვე თანდათან ჩნდება ტრადიცია იმისა, რომ შეიქმნას, კი ბატონო, მადლობა, შეიქმნას ესეთი კონცეფცია, როგორც არის ქართველი ისრაელობა. ძალიან საინტერესო მეჩვენება ასევე იაკობ გოგებაშვილის ხედვა ამ საკითხის, რომელმაც ერთ-ერთი გამოცემა დედაენის რედაქტირებით გამოუშვა იმ მიზნით, რომ ის ყველა აღმსარებლობის ქართველისათვის ყოფილიყო მისაღები, ანუ ქართველი მუსლიმისთვის, ქართველი კათოლიკებისთვის, ქართველი ისრაელებისთვის მათ შორის. და ბოლოს აი ამ პირველ პერიოდს დავასრულებ იმით, რომ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ფარგლებში, როდესაც მიმდინარეობდა მსჯელობა იმის შესახებ, თუ როგორი უნდა ყოფილიყო ქართული ეროვნული სიმბოლიკა, 1918 წელს პეტრე მირინაშვილმა სახალხო საქმეში გამოაქვეყნა სტატია, სადაც წერდა, რომ საქართველოს ნიშან-ბეჭედი, ისევე როგორც მისი დროშა, თავისი გამოხატულებით არ უნდა შეიცავდეს არავითარ სარწმუნოებრივ ელემენტს, რადგან ქართველთა ეროვნება დღეს აღიარებს სამ რელიგიას: ქრისტიანობას, ისლამს და იუდაიზმს. და ბოლოს საქართველოს დამფუძნებელ კრებაში, როდესაც ისაზღვრებოდა კოტები უმცირესობებისათვის, ეთნიკური და რელიგიური, ქართველ ისრაელებს, ისე როგორც ქართველ მუსლიმებს,
მიანიჭეს ორი წარმომადგენლის ყოლისუფლება, ხოლო სხვა ებრაელებს, ანუ აშკენაზებს ერთი. აი ესე საინტერესოდ მოხდა ებრაული თემის დიფერენციაცია ქართული ეროვნული იდენტობის კონცეფციის ფარგლებში. Რაც ეხლა მე აღარ დამჩაფებრი დრო და არ გავაგრძელებ, კოლეგები საუბრობენ უფრო მეც 80-იან და 90-იანი წლების საქართველოში ეროვნული იდენტობის კონცეფციის განვითარებაზე. მე უბრალოდ აღნიშნავდი იმას, რომ ის იდეა ეროვნულობის, რომელიც ჩამოყალიბდა 19 საუკუნის ბოლოს და რომელსაც დეკლარირებულად ეყრდნობოდა ქართული ნაციონალური იდენტობა 90-იან წლებში, ანუ ილია ჭავჭავაძის ენა მამული სარწმუნოება, თერგდალეულები, თითქოს მათი იდეები იყო წინ წამოწეული, რეალურად აი ეს არსობრივი ასპექტი ამ ეროვნული იდენტობის კონცეფციის საგრძნობლად შეიცვალა ჩემი აზრით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. შემდეგი მომხსენებელი არის მანხას თორია, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ისტორიკოსი, რომელიც უფრო ეთნიკურ განზომილებაზე, ეთნიკური კონფლიქტის განზომილებაზე ისაუბრებს. მაგალითად, მეც შევეცდები, ასე ვთქვათ, დავუკავშირო აი ამ ძალიან ფართო კომპლექსურ საკითხებს და საკითხთა წრეს, ასე ვთქვათ, კონცეპტუალურად ჩამოყალიბო და რაღაცა გენეალოგიური პრიზმით შევხედო ქართული ნაციონალიზმის, ასე ვთქვათ, ეტაპებს, დინამიკას და რაც კონცეპტუალური გაგებით ფოკუსირდებოდი, ვთქვათ, ისტორიოგრაფიის, მეხსიერების, პოლიტიკური მეხსიერების და სოციალური წამოსახვების ცნებებზე, რომელსაც კონკრეტულ მნიშვნელობას ვანიჭებს, ხადია გარკვეული სამეცნიერო ტრადიციის გავლენით და ამაზე, ვთქვათ, უფრო მოგვიანებით ვიტყვი. Თქვა სოციალური ისტორია, როგორც თქვა ცოდნის წარმოების, ასე თქვა ინსტიტუციონალიზებული, ასე თქვა პროცესი, თქვა სახელმწიფოებში ასახული, თქვა ოფიციალურ ისტორიოგრაფიაში, კოლექტური მეხსიერება, ასე თქვა, როგორც წარსულის რეპრეზენტაციის ფორმა, ამ შემთხვევაში კულტურული მეხსიერება უფრო ახლოს იქნებოდა იმ მნიშვნელობასთან, რასაც მე, ასე თქვა, ვიყენებ. იან ასმანის და ლედა ასმანის, ასე ვთქვათ, რეპერტუარიდან, რომელიც არის, ასე ვთქვათ, დროითი დისტანცია აღწევს იქამდე, სანამ ერის მეხსიერება იწყებს ათვლას საკუთარი ისტორიის და ესეც ინსტიტუციონალიზებულია, სიმბოლური რესურსის ნაწილია, თუმცა სოციალურ წამოსახებს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში ვეყნობი მაგალითად კასტორიადის ისეთი ფრანგი ფილოსოფოსი, ან პოლ რიკო და კანადელი ფილოსოფოსი ჩარლზ ტეილორი, რომელიც თქვათ წარმოსახვას იყენებდა ერთი მხრივ რეპრეზენტაციისა და მეორე მხრივ მოქმედების კონტექსტში. ანუ არ უბრალოდ რაღაცა რეპრეზენტაცია რაღაც აკადემიურ წრეებში ან სახელმძღვანელოებში, არამედ როგორ ასაზრდოებს ეს ისტორიული წარმოსახვები სოციალურ პოლიტიკურ ქმედებებს და ხედვებს ზოგადად, არა მარტო წარსულზე, არამედ თქვათ მომავალზე. ანუ ეს შეიძლება დავუკავშიროთ ნაციონალიზმის პრობაქისეულ ახსნას, როგორც თქვათ ნაციონალიზმ, რომელიც ისეთი რაღაც, რომელიც ხდება, რომელიც მიმდინარეობს და რა რაღაცა სტატიკური ფენომენი. ანუ ეროვნულობა, როგორც თქვათ მოვლენა. ამ შემთხვევაში, როდესაც ქართულ ნაციონალიზმს საუბრობთ, თეთრმეს უკვე კარგად დაგვანახა კონკრეტული ემპირიული მაგალითის საფუძველზე, მეც ავიღებდი იგივე, ასე ვთქვათ, პრიზმას და ესეთ ხაზს გაუსვამდი, როდესაც ვიკვლევთ ამ ფენომენს, საკითხის ისტორიზების მნიშვნელობას, იმიტომ რომ ხანდახან ხდება რაღაცა თითქოს თავისთავად ნაგულისხმევად რაღაცა იმის ცნების აღება და ამას უსადაგებთ ყველა ეტაპს. და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ სტრუქტურული, ინსტიტუციური, პოლიტიკური ფაქტორები სხვადასხვა ეპოქაში. და ეპოქაში მაინცდამაინც არ გულისხმობ საუკუნეებს, არამედ რაღაც საუკუნის ფარგლებში ათწლეულებს და მოგვიანებით ვილაპარაკებ სწორედაც საბჭოთა პერიოდზე კონცენტრირდები. და ასევე
ჩემთვის ცენტრალური ცნება არის მეხსიერების რეჟიმი, რომელიც ასე ვთქვათ, გვიჩვენებს, ანუ გამოიყენება იმის ასახსნელად და იმ ისტორიული მომენტების აღსანიშნად, როდესაც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ელიტის თუ ზოგადად პოლიტიკური კონიუნქტურის პოლიტიკური კონიუნქტურა განსაკუთრებით არის ასე ვთქვათ, ფოკუსირებული წარსულის რეპრეზენტაციით, იმიტომ რომ აწყო პოლიტიკური მიზნების ლეგიტიმაციისთვის ჭირდება, ანუ ხდება რაღაცნაირად წარსულის ინსტრუმენტალიზაციის უფრო ინტენსიურად მიმართვა. ანუ ექსტრაორდინალურად ხდება წარსულის ასე ვთქვათ, ინსტრუმენტალიზება. ამ შემთხვევაში მე უკვე დაკონკრეტდები რა ფენომენზე მაქვს საუბარი. ეს არის ტერიტორიული მთლიანობა, როგორც ტროპი ქართულ ისტორიულ სოციალურ წარმოსახვაში. ანუ როდის რატო არის ესეთი განსაკუთრებული რაღაცნაირად ღირებულების მქონე ცნება, რომელიც ტროპი ლიტერატურული ტერმინია, ჰეიდენ უაიტმა ეს გამოიყენა სწორედ ისტორიის, ისტორიოგრაფიის დისკურსში. იმის აღსანიშნავად, თუ რამდენად ფიქსირებულია ეს ელემენტი ნარატივებში მაგალითად და როგორ გადადის ის დროთა განმავლობაში და სხვადასხვა ეპოქებშიც ასე ვთქვათ აქტუალურია. და ერთ-ერთი უმთავრესი ტროპი ქართულ პოლიტიკურ მეხსიერებაში და ისტორიულ წარმოსახვაში, სოციალურ წარმოსახვაში არის სწორედ ტერიტორიული მთლიანობა და ამას აქვს არამარტო ამის განსაზღვრელი არის არამარტო ვთქვათ ერთხელ და სამუდამოდ ფიქსირებული ნარატივი. არამედ რაღაც გარკვეულ პერიოდში ამ ტროპის აქტუალიზება ხდება და ვეცდები რომ ეს რაღაცნაირად ეს მომენტი ასე ვთქვათ დავინახო და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში გვახსენდება ყველას თავით აღმაშენებელი დიდგორის ბრძოლა, თბილისის შემომტკიცება, რომელიც გამოიყენება არამხოლოდ ამ კონკრეტული მოვლენის აღსაწერად, ამ მასაც ძალიან ისე სიმბოლურად არის დატვირთული ეს ეპიზოდი საქართველოს ისტორიაში და გამოიყენება არამარტო წარსულის, არამედ მომავლის ხედვით, იმიტომ რომ ქართულ კოლექტურ სოციალურ ისტორიულ წარმოსახვაში ახალი დიდგორი არის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე სასურველი თუ გავითვალისწინებთ ტერიტორიული მთლიანობის ასე ვთქვათ პრობლემებს. როდიდან ხდება ეს, ხო? საერთოდ როდის ყალიბდება დავითის ის ხატი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ფიქსირებული ხატია. ამ შემთხვევაში პირველი ტექსტი არის მისი თანადროული ქრონიკები, მედიევალური ასე ვთქვათ ტექსტები. და ჩვენ ამაზე არ გავამახვილებ, პარადოქსალურად თუ კითხვა იქნება მე კავშირი. აქ ჩვენთვის საინტერესოა როგორ ხდება მედიევალური ფორმების ასე ვთქვათ ტრანსფერი, შეიძლება ასე თქვას, თანამედროვე ნარატივებში და როგორ ხდება ამის კვლავ წარმოება, იმისთვის რომ რაღაცნაირად შეიძლება აწყოსთვის აწყო მნიშვნელობა. რამდენიმე ეტაპია თქვათ აი დავითის შესახებ ნარატივის ფორმირების. რა თქმა უნდა, პირველი ეტაპი ეს არის თერგდალეულებთან დაკავშირებული, ილია ჭავჭავაძეს ყვებს, ურბნელს და ასე შემდეგ კონდათ ხედვები დავითის შესახებ როგორც დიდ ფიგურაზე, თუმცა ერთ-ერთი მთავარი მაფორმირებელი მომენტი იყო საბჭოთა პერიოდი, დავითის აღმასრულებელი პარტიის აქტუალიზება, ხალხი აქ გულისხმობ სიმბოლო ფიგურას და რა თქმა უნდა რელიგიური მნიშვნელობის სიტყვას, ამას მინდა ხაზი გაუსვა. როდესაც სტალინის პერიოდში განსაკუთრებით ხდება დავითის ფიგურის აქტუალიზება გარკვეული მიზეზების გამო, სტატია პოსტსაბჭოთა პერიოდში ეთნორელიგიური ნაციონალიზმის აღზევების დროს დავითმა გარდა სეკულარული დიდი ასე ვთქვათ სეკულარული უკვესავად უბრალოდ პოლიტიკური ფიგურისა დაიბრუნა ასე ვთქვათ რელიგიური ღირებულება და ის არამარტო დიდი მეფე, არამედ წმინდა მეფე არის პოსტსაბჭოთა ნაციონალიზმში და ცხადია ქართულ-ოსური და ქართულ-აფხაზური კონფლიქტის კონტექსტში უფრო მეტი დაკერტვა როგორც აღმოჩნდა შეიძლება სწორედ დიდგორის ბრძოლის ფენომენმა და ისმა ასე ვთქვათ სწორედ საბჭოთა პერიოდში და პოსტსაბჭოთა პერიოდში როგორც ერთ-ერთ როგორც მთავარ ნაფორმირებელ ეტაპებზე ჩიდროდ უკავშირდება დავითის სახე ქართულ ტერიტორიულ ნაციონალიზმს. და ტერიტორიული ნაციონალიზმი კიდე უფრო სხვა აქცენტებზე აკეთებს ეს ნაციონალიზმი აქცენტებს, ხო?
ვიფიქრე 5 წუთი დამჭირდა. ესე იგი, საბჭოთა პერიოდს ეს გამახვილოთ ყურადღებან, კარკულზად აღნიშნეს ეს, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ამაზე ყურადღების გამახვილება, გერწოდებული კორინიზაციის, ანუ ეროვნული პოლიტიკა საბჭოთა პერიოდში, რომელიც 20-იანი წლებიდან იწყება მეოცე საუკუნის და აი ეს თქვათ ექსტრაორდინარული სიტუაცია, როდესაც ერთი მხრივ ისტორიული მატერიალიზმით დაგონებული კოსმოპოლიტური რაღაცა იდეოლოგია ხელს უწყობს რაღაცა საზღვრების, ეთნიკური საზღვრების რაღაცნაირად ხაზგასმას, პრიმორდიალური ნაციონალიზმის ფორმირებას, რაღაცა მატროშკას ფორმის ეთნოფედერალური სისტემის ჩამოყალიბებას, როდესაც ხაზი ესმევა არარუსი ხალხების ეთნიკურ იდენტობას და იქამდეც კი მიდის საქმე, რომ ეთნიკური იდენტობა ანაცვლებს სოციალურ და კლასობრივ იდენტობას თავისი მნიშვნელობით. ანუ საბჭოთა კავშირში მოსახლე ყველა ხალხს უნდა ქონოდა ეთნოლინგვისტური და ეთნოგრაფიული ჯგუფს, მნიშვნელოვან ჯგუფს უნდა ქონოდა საკუთარი საზღვრები, იმიტომ რომ ამ სახელმწიფოს მიერ დასპონსორებული, ასე ვთქვათ, ევოლუციონიზმი ითვალისწინებდა შემდეგ შეგნებას, რომ იმისთვის, რომ ყველა ერს მიიღწია სოციალისტური, ასე ვთქვათ, მომავლისთვის, ხელახლა ჩაკეტებულს უნდა ევლოთ ამ, და რადგან საბჭოთა იდეოლოგებისთვის ყველა ერთ თანასწორი არ იყო, ამიტომ ხელი უნდა შეეწყოთ მათი ეროვნული იდენტობის განვითარებისთვის. ამიტომ ამ ისტორიულ მატერიალისტურ სქემაში ეროვნული იდენტობა არის ერთ-ერთი საფეხური იმისთვის, რომ გადავიდეს საზოგადოება სოციალიზმში და ამიტომაც ხელოვნურად უწყობდნენ აი ამ ხელოვნურად შეიძლება არ ვთქვათ, მაგრამ რაღაცნაირად მთელი ეს სისტემური მხარდაჭერა ხდებოდა ეთნიკური მარკერების განვითარების თვალსაზრისით. ახლა რატო ხდება დავითის სახის აქტუალიზება? პროგრესი ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, კონცეპტი ისტორიულ მატერიალიზმში, ხო, ესე გეძებული მოძრავი ცნებები, როგორც რაინხარდ კოსელეკი წერდა, რომ წინ უნდა რაღაც ნათელი მომავლის უნდა მივდიოდეს და ამ შემთხვევაში ხდებოდა სწორედ აქცენტირება, ესეთი ისტორიული ფიგურების აქცენტირება, რომლებსაც მიაწევდნენ გამაერთიანებელ ან პროგრესულ ფუნქციას და რა თქმა უნდა დავითი იყო ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირველი, ასე ვთქვათ, მითითების ობიექტი. და მეორე მომენტია კიდე, რომ სტალინი იყო თვითონ აქტუალიზებული, როგორც მომონ სხვადასხვა ტექსტებში არის აღნიშნული, მისი, ასე ვთქვათ, აბსოლუტური, ასე ვთქვათ, ძალაუფლებით და გარკვეულწილად თვითონაც თავისთავად მიიჩნევდა დავითის საქმის გამგრძელებას. და თქვენ ალბათ ბევრს გაქვთ წაკითხული მოგონებები ისტორიკოსების, ქართული ისტორიკოსების, რომლებიც ესტუმნენ მას, ასე ვთქვათ, აგარაკზე, შავიზღვისპირეთში, სოჩში, და სადაც ის სწორედ ესაუბრებოდა ამა თუ იმ ფიგურის რაღაცნაირად აქცენტირებაზე, წინ წამოწევაზე, რომელიღაც სხვა ფიგურის, ასე ვთქვათ, ან საკითხის პირიქით უკანა პლანზე გადაწევაზე, და დავითი იყო ამ შემთხვევაში მისი ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი. ანუ და რაღაც ტიპური საბჭოთა ქართული საისტორიო ჩვენებისთვის სახელმძღვანელოების, ასე ვთქვათ, ფორმულირებები შემა მოვიყვანოთ მაგალითად, რომელიც, ვთქვათ, მოგზაურობს ციგიდან ციგში, დროში, ასე ვთქვათ, და დღესაც ეს ძალიან კარგად ჩანს, ესეთი ტროპი, რაღაც შავ სქემა, ნარატიული, როგორც ჯეიმს ურჩი აღნიშნავს, ნარატიული სქემა, ქართული ნარატივის, რომ დავითის დროს ხდება ქართული ტერიტორიების შემომტკიცება და ეს არის კულმინაცია და 400 წლის განმავლობაში არაბების ქვეშ მყოფი თბილისის ისევ, ასე ვთქვათ, საქართველოს, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის დაბრუნება. ხო, და ეს ცხადი, ეს ყოველ მეორდება სახელმძღვანელოებშიც და მთავარი რაც არის აი ამ, ასე ვთქვათ, საბჭოთა პოზიტივისტური ისტორიოგრაფიის გავლენა ჩანს ახლაც, მიუხედავად იმისა, რომ, ასე ვთქვათ,
სახელმწიფოში პროლეტარიატი ხალხთა მასები ჩაანაცვლა ერმა, როგორც ასე ვთქვა, თავმა პროტაგონისტმა ისტორიაში. Თვითონ თხრობა ეს გენეალოგიური ტელეოლოგიური ხაზი, ასე ვთქვა, განვითარების ერის განვითარების გრძელდება და სხვა ამ შემთხვევაში დავითს ასევე მნიშვნელობა, ცენტრალური მნიშვნელობა ენიჭება. ვთქვა, გავხსენოთ პოემეტრევლის ციგნი, რომელიც გამოვიდა საბჭოთა პერიოდში და გამოვიდა პოსაბჭოთა პერიოდში. Და თითქმის იდენტური ტექსტია, თუ არ გავითვალისწინებთ აი ეს როეთ მარქსისტულ რაღაცა შრეებისგან დაცვას. Და ცხადია, გავიხსენოთ თქვა ვარდების რევოლუციის შემდგომი სიმბოლიზმი, გელაჩი ინაუგურაცია პრეზიდენტის და როგორც აღნიშნე, რადგან ცნობილი შევაჯამო, თქვა ტერიტორიული კონფლიქტების ასე თქვა კონტექსში ამ ასე თქვა ეპიზოდმა ერის ისტორიაში შეიძინა სულ სხვა დათვითო, რადგან ის არამარტო წარსულზე მიუთითებს, არამედ მომავლის შესახებ ისტორიულ წარმოსახვას და როგორც აღნიშნეს, ისტორიულ წარმოსახვას სწორედ არის ის ფენომენი, რომელიც არამარტო რეპრეზენტაციაზე მიუთითებს, არამედ თქვა გარკვეულ თუნდაც უტოპიურ ტოპიაში ტერიტორიულ მთლიანობას არ გულისხმობს, როგორც გულისხმობს მომავლის ხედვას. აი ამ ასპექტს უსვამს ხაზს და ამიტომაც ქართულ კოლექტურ, ასე ვთქვათ, მნემონიკურ ერთობას დავითის შესახებ ეპიზოდი, ეს დიდი წლევა ისაკვირიოლი განსაზღვრავს, ვთქვათ, მომავლის, ასე ვთქვათ, ხედვას და მომავლის შესახებ წარმოდგენებს, რომელიც უკავშირდება ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენას. დავასრულებით, თუ კითხვა იქნებოდა, სიამოვნებით გავცემ პასუხს. ეს არის ის დაუსრულებელი კვლევა ამ მიმართულებით, რომ ვიტყვი, რომ საბედნიეროდ ბოლო წლებში, სუსუ ბოლო წლებში გარკვეული გარღვევაც გვაქვს ამ მიმართულებით, აი სწორედ იმ ტრადიციული ქართული ისტორიოგრაფიის ჩემი და ჩემზე უფროს თაობას გულისხმობ კიდე უფრო მეტად, რომელიც გვიან საბჭოთა პერიოდის სტერეოტიპებში იყვნენ და აი ამ სტერეოტიპების რეპროდუქციით იყვნენ უფრო დაკავებული, რაც ქართველი ერის და ერის ცნების პირველ რიგში და ქართველი ერის შემდგომში ნაციონალიზმის ჩამოყალიბებას, გენეზის და მის მრავალსახიანობას უკავშირდება. 2000-იანებში კიდევ უფრო დამძიმდა ჩემი აზრით ეს სიტუაცია და აი ეს დამძიმებაზე არის ლაპარაკი ბოდიში გამომჩა და ამასაც ვახსენებ. ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ერთი ფრაზა, რომელსაც ვაპირებდით ამ 1990 წელს, ეს არის წინა საარჩევნო პერიოდი, ზვიად გამსახურდია, აკეთებს, ატარებს ფილარმონიაში თავის ცნობილ ლექციას ქართველი ერის სულიერი მისია, რომელიც შემდგომში ცალკე ბროშურად გამოიცა და აი აქ ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, რომელიც პრინციპში მე ვიტყოდი გამოხატავს ზოგად განწყობას იმ ეპოქის, კიდევ უფრო ადრინდელი გვიან საბჭოთა პერიოდის. ეს არის ის, რომ საბჭოთა მეცნიერებამ მოიგონა ის, რომ მარქსისტულ იდეოლოგიაზე დაყრდნობით, რომ ქართველი ერი გაჩნდა 19 საუკუნეში, ეს იყო შეგნებული პოლიტიკა, რომ ჩვენთვის არასუფასოვნების კომპლექსი გაეჩინათ, ეს ზუსტად გამსახურდია სიტყვებია, და ცდილობს იმის ალტერნატიული ვერსიის შექმნას. ეხლა ამის დრო რეალურად ჯერჯერ არ აგვაქვს და ამიტომ გადავახდები, რომ სანიშნობლად მინდა ეს ავიღო. აი ამ მოსაზრების ეს განწყობა მე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ მაშინ სტუდენტი ვიყავი და ცოტა უფრო ადრეც ბავშვობის სკოლის პერიოდში, როდესაც ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურა იზღუდება. აი ესეთ იმას გვიგონებენ, რომ 19 საუკუნემდე არ არსებულა და ასე შემდეგ. ეხლა თავისთავად რა თქმა უნდა აქ იყო პრობლემა ერის ცნებასთან და შესაბამისად ეს ერის ცნება და მისი გაჩენა 19 საუკუნეში გარკვეულ პრობლემებს ქმნიდა, რამდენადაც ის მოწოდებული იყო იგივე საბჭოთა ისტორიოგრაფიის, რომელიც რა თქმა უნდა ეფუძნებოდა კონკრეტულ ფილოსოფიურ თუ იდეოლოგიურ მოძღვრებებს.
მაგრამ ნუ ხა დღევანდელი გადმოსახედიდან თუ შევხედავთ, ნუ ხა არც მაშინდელი გადმოსახედიდან შეიძლება თუ ქართულის და საბჭოთა სპარგლებს გავცდებით ეს არაფერი უცნაური ამაში არ ყოფილიყო, ეს არ არის რა თქმა უნდა მარქსიზმის მოგონილი, არაფერ კავშირშიც, ნუ როგორ არ არის კავშირში, მაგრამ მარქსიზმის შემოტანილი არ არის ის, რომ მე-19 საუკუნეში ჩდება ნაცია, ერი, არა მარტო ჩვენთან არა ყველგან, ეს არის სხვა ფორმა იდენტობის, რადიკალურად განსხვავებული იმისა, რაც შუა საუკუნეების ფეოდალიზმისთვის არის დამახასიათებელი. საქართველო, აი ახლა ამაზეც უფრო კორექტულად თუ მართლა ისტორიული კუთხით შევხედავთ, ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ არსებობს 1801 წლამდე ცალკეული სამეფო სამთავროები, ხოლო რაღაცა ერთიანი გამაერთიანებელი სახელმწიფოებრიობა იდეა იმ დროს არ არის და არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა იგივე 1790 წლის ამ ქართველ მეფემთავართა ხელშეკრულებას ამ მიმართულებით არ აქვს. ანუ ძალიან ხშირია ხოლმე კონტრაბაი, როგორ ხელშეკრულებას მოეწერა წერილი, ჩვენ ერთად ვითანამშრომლებთ. მოგეთ ეს ყველაფერი არის გადასასინჯი და ხელახლა დასაწერი და გადასააზრებელი, აუცილებელი და გადაუდებელი პრობლემა მგონია, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვარდებით ცნებობრივ გაუგებრობებშიც კი. ერთ-ერთი ასეთი კურიოზული არის ჩემი აზრით, უკვე 21 საუკუნეში 2000-იან წლებში ერთი ქართველი ისტორიკოსის პროფესორის წიგნი, არ მინდა უბრალოდ გვარის დასახელება, პუბლიკური ბეჭდვით ვერციაში მექნება ამაზე ყველაფერი, სადაც ლაპარაკია ფარნავაზის და ანუ ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნის იბერიის სამეფოს დამაარსებლის ეროვნულ, ქართულ ეროვნულ თვითშეგნებაზე. Ну, ეხა ეს შეიძლება ითქვას, რომ კურიოზიც აღარ არის, არა? Ну, საერთოდ მოწყვეტილია ისტორიის გაგებას, ისტორიის საგნის. Მე ისტორიული სწავლული მაქვს დამთავრებული. Და პირველივე რაც იწყებოდა, სწორედ ესეთი სამუშაო ტერმინოლოგიასთან გაცნობა. ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში. Მე ვიტყოდი, რომ უკეთესად იყო ეს ორგანიზებული, ვიდრე დღეს არის. ანუ რა ინსტრუმენტებით, როგორ შეიძლება ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში რაღაცა ეროვნულ თვითშეგნებაზე ბოლშევიკების შეფოგებულ ტერმინით იხემძღვანელო ანტიკური ხანის ისტორიის აღწერაზე, ხო? Ну, ეს უამრავი პრობლემა, რომელიც ქართული ისტორიოგრაფიას აქვს და თავიდან ბოლომდე ფუნდამენტურ გადასინჯვას მოითხოვს. მაგრამ აი ბოლო წლებში ხედა უკვე კრიტიკული აზროვნების, კრიტიკული გადააზრების პირველ ნაბიჯებს. Да თუ ჯიშკარიანი არ აქვს თორე მასვახსენ, მაგრამ მისი დავიწყებდი ასაკობრივი ბათაც მოუხდებოდა. აქ ყოფი გაბრიელ ჩუბინიძე შემიძლია ვახსენო და ქეთი სართანია, რომლებსაც ეს ახალგაზრდა მკვლევრები, რომლების პირველი პუბლიკაციებიც კი უკვე გარღვევა მგონია აი ამ რაღაცა მოჯადოებული სისტემიდან, რომელშიც ერთიან ფერხულში იმყოფება მთელი ქართული ისტორიული მეცნიერება. დღემდე ესეთ მდგომარეობაში მოყვება. ეხლა მე გადავალ კონკრეტულად აჩქარებული ტემპით და დაჩქარებაზე მინდა ვილაპარაკო. სწორედ ქართველი ერის და ერის იდეის ჩამოყალიბების რამდენიც გენეზის ეხება ნაციონალური ნარატივების სასაუბრო თემა. სხვადასხვა ეტაპები არსებობს და ამ ეტაპების გათვალისწინება, ამ ეტაპებზე საუბრისას გასათვალისწინებელია კონკრეტული ისტორიული კონტექსტები. პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, არის მე-19 საუკუნის დამდეგი და ჩვენ ხედავთ, რომ 1801-დან 1860-იან წლებამდე რეალურად არანაირი ცვლილება არ არის. 1832 წელს აჯანყება, შეთქმულება, ეს არის ისევ რეკონსტრუქცია, რესტავრაციული, რესტავრაციისკენ მიმართებული, ანუ ქართლ-კახეთის სამეფოს ტახტის აღდგენის თემა და არავითარი აქ კონკრეტულად რაღაც ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბებაზე ან ქართული სახელმწიფოებრიობის შექმნაზე არ არის ლაპარაკი, ისევ არის ტახტი და შესაბამისად ალექსანდრე ბატონიშვილის ან ისევ ძველის გამეორება. ახალი იდეა ნუ კი არის ფილადელფოს კიკნაძე და სოლომონ დოდაშვილი, რომელთან გაჟღერდება სწორედ რამდენადაც ისინი არა არისტოკრატები არიან, გაჟღერდება სწორედ რესპუბლიკური იდეები საფრანგეთის დიდი რევოლუციის მონაბერზე და ახალი ეტაპი იწყება, რა თქმა უნდა, 60-იანი წლები და მე შემიტყოდი, რომ საერთოდ იდეა ერის
გაჩენის და ამ მიმართულებით პრაქტიკული ნაბიჯები იწყება სწორედ 1860-იან წლებში. აქ გამოსაყოფი არის, რა თქმა უნდა, ის თაობა, რომელიც პირველი თაობა 60 წლის განმავლობაში რუსეთის იმპერიაში, რომელიც წავიდა სასწავლებლად რუსეთში, მანამდე მიდიოდა არისტოკრატია რუსეთის არმიაში და სამხედრო განათლებას იღებდა და სამხედრო კარიერებს და არაჩვეულებრივად გრძნობდა თავს იმ მოცემულობაში, რომელსაც რუსეთის იმპერია წარმოადგენდა. აი ეს თაობა იგონებს უკვე ფუნდამენტს ცნებობრივ დონეზე. ერი, რომელიც ვიცით რა არის, ნუ უკვე რა თქმა უნდა რუსეთიდან და რუსეთი თვითონ ფრანგულ, გერმანულ ცნებობრივ აპარატს ზე აგებული რუსული იდენტობაც და სწორედ ის კრიტიკული ნაწილი რუსული მედასავლეთეების მიმართულების ზუსტად იმ ეპოქაში მოხდნენ. 50-იან 60-იან წლები რუსეთში მიმდინარე პროცესები, შეიძლება ეს ბელინსკი, ჩერნიშევსკი, გერცენი, დობროლიუბოვი, აი ეს ხაზი, რომლის გავლენითაც იქნება ფაქტობრივად მთელი ეს ჩვენ თევდაღეობთა თაობა. ის პირველი ენასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ენას ისინი იგონებენ, არანაირი გამაერთიანებელი ენა ქართული ენის სახით იმ დროს არ არსებობს. ეს არის ამ თაობის გამოგონილი, არის რა თქმა უნდა პირველი ლიტერატურული ძეგლები და არსებობს საეკლესიო ქართული, რომელიც ფაქტობრივად არავის არსებობს. მათ შორის შეიძლება ითქვას, უკვე ეკლესიის ფაქტორსაც გამოსარიც, კი ეკლესია ძირითადი იდენტობის მონარქიასთან ერთად და სუვერენის სადმი ლოიალობასთან ერთად არის მთავარი ფაქტორი, რა თქმა უნდა, კოლექტიური იდენტობის გადამწყვეტი შუა საუკუნეებში. ეს ფაქტორიც ვეღარ იმუშავებს, იმიტომ რომ ეკლესია აღარ ქადაგებს ქართულ ენას, ეს არის გადაყლაპული რუსული ეკლესიის მიერ. ძველი ქართული, საეკლესიო ქართული უბრალოდ უცხო ენაა. აი ეს ახალი თაობა მართლა 20-იან 20 წლის ასაკის და 20-დან 30 წლამდე ასაკის ადამიანები იგონებენ ჯერ აი ამ სალიტერატურო ენას, ხელოვნურ ენას თქმიან ფაქტობრივად, რომელიც პერიოდულად იხვეწება და მოვდივართ ესე დღევანდელ ქართულამდე. შემდგომი ეტაპი, ნუ რა თქმა უნდა, ცნებობრივი აპარატი, ენა, მამული. ენა მამულის სარწმუნოებას რაც შეეხება, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკეთ, იმიტომ რომ გონია რომ რეალურად ამას ილია ჭავჭავაძესთან ფაქტობრივად არანაირი კავშირი არ აქვს და ეს არის ელემენტოც ამოცდენ რიტორიკული ფორმულა მის სულ პირველ პუბლიკაციაში 21 წლის ასაკში დაწერილში, რომელიც არსად შემდგომში აღარ მეორდება ამ სახით. და ილიას კავშირი კიდე სარწმუნოებრივ ფაქტორთან, ეს კიდე ცალკე თემა, ამის არანაირი დრო არ აქვს. მეორე ეტაპი უკვე გადმოვდივართ 19-დან 20 საუკუნეში. მანამდე არის უკვე აქ უკვე ნაციტირები ოსმალოს საქართველოსთან, ეს არის 19-19 საუკუნის 60-იან წლების ბოლო, როდესაც რუსეთ-თურქეთის ომის დამთავრების შემდეგ, რუსეთ-ოსმალეთის შემდეგ აჭარა მოექცა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, არ საქართველოს შემადგენლობაში არ მოქცეულა, იმიტომ რომ საქართველო ამ დროს როგორც ესეთი პოლიტიკური ერთეული უბრალოდ არ არსებობს. ამ შემადგენლობაში და ქართული საზოგადოება იწყებს ჯერობას იმაზე, ხა დეტალები როში და არა გვაქვს მაგის დრო, მაგრამ შეგვიძლია და მიმდინარეობს ამ მიმართულებით კვლევა. გიორგი გვინჯილია წერს დისერტაციას ამაზე და პირველი პუბლიკაციებიც არის უკვე გამოცემული. ისმება საკითხი საერთოდ ვინ არიან ეს აჭარლები და არ გვეგონოს ეს თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ დღეს ქართულ თანამედროვე ქართულ ნაციონალიზმში ხედავთ, რომ თურქეთს აქვს მიტაცებული ჩვენი ტერიტორიები, არამარტო რუსეთს, ხო? ეს ძალიან ხშირი არის თავისი ბოტების მეშვეობით დღევანდელი პოლიტიკური პოლიტიკოსები, როგორც იყენებენ ამას, თუ პოლიტიკური პარტიები ან ბოტების მეშვეობით რაღაცა თავისი ინტერესების დაცვას და ამის ფორსირება მიდის ხოლმე ძალიან ხშირად. ის თავისთავად ის რომ თურქეთს აქვს მიტაცებული ქართული ტერიტორიები, ეს ნარატივი არის უკვე უშუალო შედეგი 1945 წლიდან დაწყებული ახალი მეხსიერების პოლიტიკის, რომელიც უკავშირდება სწორედ სტალინის იდეას, აი რონალდ გრიგორიანის წიგში ნახავთ კიდევაც და ვიცით კიდევაც ეს
სავარაუდო ინტერვენციის ამბავი თურქეთში ომის შემდგომ, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ და მომზადება ნიადაგის ჯანაშია ბერძენიშვილის სტატიის შედეგად და ფაქტობრივად ყველაფერი დაიყვანება საბოლოო ჯამში ისევ ამ სტატიამდე. მე-19 საუკუნეში ესეთი რამ არ გვაქვს არც მე-20 საუკუნეში, ანუ აჭარლები ვინ არიან, ეს არის პოლემიკის საგანი. Da, are marto aciarlebis vinaoba, svanebi vinarian, este smetschameta sau unis discursia, pentru ca urcovele nazele la paracoben, catuli, satunoe bal, catuli, tazrebia, catuli eclesia, da, ase șebe. Isrom, esari, erti, țarmomaulobis, halhi, lingvistul, doneze, da, monate sau ene, da, ogea, esar, meot sau unis, da, sa-ți găsi, da, da, sturebuli pacti. Ანუ შედარებით ისტორიული ლინგვისტიკის შემოყვანის და დამკვიდრების ბამდე ეს არამინ არ იცის. ლეონტი მროველის გამოყენება აქაც არის უადგილო სრულიად, იმიტომ რომ ლეონტი მროველთან ერთი ოჯახი იწყება ჰაოსით, შემდგომარი ქართლოსით და ფაქტობრივად მთელი კავკასიის ხალხების ერთობაზე ლაპარაკი, რომელსაც სინამდვილეში ეთნო ლინგვისტური თვალსაზრისით არაფერი საერთო ერთმანეთთან არ აქვს. გადმოვიდეთ ხო? Precedenti, ai tocat alternativa, ai am, ratkmond este are elituri, intelectualuri, elite bismir, șekmil. Ta arena e ret argulis popsui masro, ai am elite bismirma, mosahleo bismudide sinatrili, tu tocat amas iziarebes. Mosahleo bismudide sinatrili, tu tocat amas iziarebes. Mosahleo bismudide sinatrili, tu tocat amas Se revoluția în beli perioade, octombrie se revoluția în beli perioade, rodă să scută ai să-l intelectuale, am țister hanțele pe pirul lipsi, șemodian tbilișii, dar uțha de ben pacto privat oms tbiliș, rogor, zgarața aziur, area cartul, calax. Este ideul, ca că tema am tot vrut gada la te. Nici nu o vain, zalien nici nu o vain, de sa urat grebo, aris, cuenși, scșirat, ignori rebuli texti, რომელიც წარმოადგენს ჩემი აზრით გასაგებ საერთოდ ნაციონალიზმის და საკუთარი ჩვენ როგორ ჩამოყალიბდით ამის გასაგებად. ეს არის 1913 წელს გამოქვეყნებული იოსებ სტალინის ყველაზე ცნობილი ნაშრომი მარქსიზმი და ნაციონალური საკითხი. მნიშვნელობა მას ენიჭება არა მარტო სტალინის სიდიადის და მისი პიროვნების გამო, არამედ იმის გამო, რომ სტალინი შექმნილი არის საბჭოთა კავშირი, ეროვნული პოლიტიკაც ის იყო ჯერ ეროვნულ საქმეთა სახალხო კომისარი 1917 წლის 26 ოქტომბრიდან მოყოლებული, ну и დღეს უკვე ვისაღარ თქო, ოქტომბრის რევოლუციის ხომ. ვახლოს ვარ. Და შემდგომში გენერალური მდივანი და სახელმწიფო მეთაურები, ფაქტობრივად საბჭოთა კორენიზაციაც და საბჭოთა ხალხების ფორმირებაც მისი მეთაურობით ყალიბდება. Და მისი თეორიული საფუძველი არის ეს ნაშრომი. Ყოველთვის მთელი აქცენტი გადადის ხოლმე ხუთ ნიშანზე ერის განსაზღვრების, მაგრამ ამაზე მნიშვნელოვანი მგონია კიდევ ერთი ნიუანსი. ეს არის ცოტა ღრმად ტექსტში, იმიტომ რომ პირველ თავშია ხოლმე ეს ციტატა, რომ ერი არის ის ერთობა, ეს ყველას გაზაპირებული გვაქვს, ვიცით. Უფრო საინტერესო მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ეხლა მოვიტან, ამცი რუსულად არ წავიკითხეთ, მე ვუცებ თარგმნი. Როგორ მომეკცეთ მეგრელებს, აფხაზებს, აჭარლებს, სვანებს, ლესბიელებს, ტიპროჩი, ანუ სხვა და ასე შემდეგ, რომლებიც სხვადასხვა ენებზე ლაპარაკობენ, არ გააჩნიათ საკუთარი ლიტერატურა. მანამდე ის ამბობს, რომ ნონა კავკაზი იმეიცა ცელი რიად народностей с примитивной культурой и особым языком. Ну, Кавказияში არსებობს მთელი რიგი ხალხებისა პრიმიტიული კულტურით და განსაკუთრებული ენით, მხოლოდ ლიტერატურის გარეშე. ეხლა ეს თავის კონცეფციასთან მიმართებაში არის, ხო? Ანუ აჭარელიც კი მას აყავს ცალკე გამოყოფილი გარკვეულ ეთნოსად, არათუ მეგრელზე და სვანზე და აფხაზზე აღარ არის ლაპარაკი და შემდგომში კიდევ ერთი მომენტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ილბათ ეს გარკვეულწილად საბედისწერო ჩვენი იდენტობის ჩამოყალიბებისათვის, ეს არის სტალინის თეზის იმის შესახებ, რომ უნდა მოხდეს პატარების ასიმილაცია დიდების მხრიდან. ამას ლაპარაკობს ის ხოთ შევს ოსებზე, რომ ისინი ფაქტობრივად უკვე ძალიან ასიმილირებულები არიან ქართველების მიერ, ნაწილობრივ ეხებათ ეს აფხაზებსაც და ასე შემდეგ. ანუ ის რომ ცალკე ეთნოსებად ყავს გამოყვანილი ჩამოთვლილი ხალხი,
და აქ შეთქმულების თეორიები უადგილო მგონია და უბრალოდ ვერ გაგება ისტორიული პროცესის, რომ სტალინმა ეს ბოროტაც აი 80-იანი წლების ბოლოს 90-იანი მიჯნის რიტორიკა, რომ ყველაფერი დაიყვანება შეთქმულება პროდე, რომ იქ ვიღაცებმა შეთქმულებები მოაწყეს, რომ ეს დააფეთქებულიყო და ნაღმები და ეთნიკური მცირესობები, ეროვნული მცირესობები ესენი არიან დინამიტები საქართველოს ეროვნულ სხეულში, ავტონომიები ეს არის მეხუთე კოლონა და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფრის ამ რიტორიკის საფუძვლები ისევ და ისევ არ მოიპოვება საძებნელია ორგანიზაციაში და საბჭოთა პოლიტიკაში. ერთს ვიტყვი რომ კიდე ბოდიში რომ ისე გამეჭიმა ერის დაყვანა ეთნოსამდე და როგორც მის ინსცენირება ხდება უკვე 30-იან წლებში გამოგონებით გარეგნობის, ჩაცმულობის, აი რომ ჩოხიანები არიან ქართველები დღესაც მის პროდუქტებს ხედავთ უკვე პოლიტიკურ ასპარეზზე და ასე შემდეგ. ეს არის ფაქტობრივად საბჭო კავშირი არის უზარმაზარი ფაბრიკა ეროვნებების თავისებური რეცეპტით რა თქმა უნდა. Da, ეს არის ფორსირებული ნაციონალიზაცია, იმიტომ რომ ის ხალხები აი ამ მოცემულობამდე უნდა მიიყვანონ. შესაბამისად, ორგანიზაცია რა არის? არის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული დაყოფა გარკვეული პრინციპით. ანუ ვინც ხუთივე ნიშანს აკმაყოფილებს სტალინის განსაზღვრებით, ის ხდება ბოლომდე განიხილება როგორც ერი და შესაბამისად მას აქვს მოკავშირე რესპუბლიკის სტატუსი. ვისაც აკლია რაღაცები არის ავტონომიური რესპუბლიკა, ვისაც უფრო მეტი აკლია ან რაღაცა უადგილო ადგილას არის მოხვედრილი, ის არის უკვე ავტონომიური ოლქი და კიდევ ეროვნული უმცირესობები, რომლებიც ცხოვრობენ და რა. და ეს რეალურად ჩვენს ცნობიერებაში არის ზუსტად ასევე აღბეჭდილი, რომელიც მთელი თავისი ძალით საკუთარ თავს ავლენს 80-იანი წლების ბოლოს პერესტროიკის ხანაში და შემდგომში როგორც ვითარდება ეს პროცესები. ეხა ერთი არ მომი ბოდიში მაინც მაგრამ არ ვიცი როგორ ჩამეტია. ამ დროს ჩდება ენა მამული სარწმუნოება, რომელიც არის ჩემი აზრით სწორედ ანტი ილია ჭავჭავაძე, იმიტომ ილია ჭავჭავაძე არის ალბათ უნ ქეთევანმა რაცა ციტირა ზუსტად ოსმალო საქართველოდან. ეს არის მისი კონცეფცია, არცა ერთობა ენისა, არცა სარწმუნოებისა. ანუ თუკი ილიასეული კონცეფცია, თუმცა ამის იდეალიზაციას წარმოგდგენთ, რომ მასაც თავისი ლიმიტები აქვს, ილიასთან გვინდა მოგწოს, არ მოგწოს, არსებობს არმელოფობიის ელემენტები და ამასაც თავისი ახსნა აქვს, იმიტომ რომ თბილისი არის არამარტო ქართული ნაციონალიზმის ლაბორატორია და აქ ხდება არამედ სომხურისაც, ეს არის სომხური კულტურის ცენტრი, ნაწილობრივ აზერბაიჯანული კულტურისაც, თუ გავითვალისწინებთ მირზა ფათალი ახუნდოვის თბილისურ პერიოდს და მის მოღვაწეობას. ძალიან დიდი ფიგურა, ძალიან დიდი მოაზროვნე, რომელიც ნაკლებად არის ჩვენთან კიდე შესწავლილი და ინტეგრირებული ქართულ კულტურაში და აი ეს მრავალფეროვანი, მრავალეთნიკური უკვე საბჭოთა პერიოდში სტერილიზაცია და დაყვანა ერთ ეთნიკურ ჯგუფამდე და მის ჰეგემონიამდე, ეს უკვე არის კორენიზაციის საფუძველზე დამყარებული და შემდგომში განვითარებული პროცესი. ანუ შენ ეხა ეს ბოლოსაც ვიტყვი, დღესაც აქო გამოვდიოდი Facebook-ზე შევიხედე და პირდაპირ თვალში მომხვდა ზუიად გამსახურდეს ეს ცნობილი სიტყვა მიტინგზე, სავარაუდოდ არის 99 წლის დასაწყისი, ალბათ მარტი, ჩაცმულობითაც და სტილითაც ეგრე ჩანს. აფხაზი ერი ისტორიულად არასდროს არ არსებულა, არ არსებობდა, აფხაზეთი იყო სახელწოდება დასავლეთ საქართველოს და აფხაზები იყვნენ დასავლეთი ქართველები. Ну ესეც არის რეალურად, ეხლა რომ შევხედოთ მსგავსი რა იგივე იმ საბჭოთა ნაციონალისტური პათოსის მქონე საბჭოთა ისტორიოგრაფიაში წარაგვა გამონაკლისი არის პავლენგო როკო, თუმცა მასთანაც ესეთი ზაფრი ფორმულირება არ არის, მიუხედავად იმისა, რომ სერიოზული კონფლიქტი გამოიწვია 54 წელს ამ წიგნის გიორგი მერჩულის გამოქვეყნებამ და სწორედ პირველი სერიოზული დაძაბულობა შექმნა აფხაზეთში. რეალურად აი მთელი ქართული ნაციონალიზმი ყალიბდება მიტინგებზე 98-9-10-11 წლების. აი ამ მიტინგებზე არის ადაპტირებული ვერსია უკვე არსებული ნაციონალისტური პათოსის მქონე და მე ვიტყოდი რომ ნაციონალისტური ქართული ისტორიოგრაფიის, ისტორიოგრაფიის გულისხმობ აგრეთვე სხვა მომიჯნავე დისციპლინებსაც, ფილოლოგიასაც და ასე შემდეგ,
და შემდგომში უკვე დღეს გვაქვს როგორც თავისთავადი თითქოს რაღაცა ბუნებრივი მოცემულობა მიღებული. Თუ ამისი გადასინჯვა, გადასინჯვაზეც არ არის ლაპარაკი, ეს არის შესაბამისობაში მოყვანა ისტორიულ ცნებებთან, კატეგორიებთან, პირველ რიგში რა თქმა უნდა ერის ცნებასთან, იმიტომ რაღაცა გონია რომ თუ ის ერისი არ იყო რაღაც, აი ესეც ის არის ძალიან კორენიზაციის ტრავმა მგონია, სულიად არაცნობიერად, იმიტომ რა ვერ ვიტყვი რომ კორენიზაციის აზე იყოს იმ თვითონ იმ ისტორია კოსტა ნაწილიც კი ვინც ამას ეგვა უჭება ესე. ანუ აღარ ვლაპარაკობ ეს მედიაზე და მასობრივ პუბლიკაზე რომელსაც რაღაც აი საიდან მოაქვთ ხოლმე რომ ვერ გაიგე. აი ეკედან მოაქვთ. ბოდიში რომ გამიგრძელდა და გადავაჭარბე, აქ დავასრულებ და დანარჩენზე შეგვიძლია მერე კითხვა პასუხის რეჟიმში ვლაპარაკოთ. Thank you.